მოგესალმებით მეგობრებო, პირველ რიგში ჩვეულებისამებრ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემი არხის გამოწერისათვის, პოზიტიური კომენტარებისათვის, თითოეული ლაიქისათვის და იმ პოზიტიური ენერგიებისათვის, რომელსაც ვატრიალებთ ჩემს არხზე. ჩვენი დღევანდელი გაშლის თემა იქნება რას ფიქრობს, რას გრძნობს და რას მოიმოქმედებს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში. რას ფიქრობს, რას გრძნობს და რას მოიმოქმედებს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში. იმისათვის რომ გავიგოთ თქვენია თუ არა ეს გაშლა, მოგეხსენებათ რომ გაშლა არის საჯარო და ყველასთან შესაძლოა არ რეზონირდეს ჩემს მიერ მოწოდებული ინფორმაცია, მოდით გავიგოთ როგორი ადამიანი ხართ თქვენ. როგორი ადამიანი არის თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, თუ აღწერილობა დაემთხვა, შეგიძლიათ განაგრძოთ ვიდეოს ყურება. როგორი ადამიანი არის პიროვნება, რომელიც ახლა უყურებს ჩემს ვიდეოს. პიროვნება, რომელიც ახლა უყურებს ვიდეოს, არის უყვარს ქმედებები, მუდმივად აქტიურ მოძრაობაშია, რაღაც ცხოვრებისეული სირთულეები აქვს გამოვლილი, რაღაც ტკივილები, გული ძალიან ატკინეს, გულშია დაჭრილი, მაგრამ ეხლა ისეთ მდგომარეობაში ხართ, რომ ახლიდან იწყებთ თითქოს ცხოვრებას, რაღაც ახალი ენერგიებით, ახალი შემართებით, თითქოს დაამუშავეთ ეს თქვენი ტრამვები, წარსულის ტრამვები და ახალი ძალებით, ახალი შემართებით ცდილობთ გააგრძელოთ ცხოვრება, შეისწავლოთ ბევრი, შეიმეცნოთ ბევრი, გიყვართ აქტიური მოქმედებები და ერთი სიტყვით ხართ აქტიური პიროვნება. კიდე როგორი არის, უფრო დეტალურად მითხარი. წარსულში იყავით და შესაძლოა ამ ტრამვების დამუშავების პროცესში ხართ, რაღაც აპათიურ მდგომარეობაში, ძალიან დიდი ტკივილები გაქვთ გამოვლილი. მეგობრებო, მინდა გაჩვენოთ რა არკანები ამოვიდა თქვენთან დაკავშირებით, ან შეხედეთ მნიშვნელობას, რომ არ იცოდეთ, მიხვდებით, რომ ძალიან დიდი ცხოვრებისეული სირთულეები გამოვლილ ადამიანზე გვაქვს აქ საუბარი. ძალიან დიდი ცხოვრებისეული სირთულეები გაქვთ გამოვლილი, ძალიან ბევრი ტკივილი, ღალატი თქვენთან მიმართებაში, ზურგში დანის ჩარტყმა. რა ვიცი, ძალიან მძიმე არკანები ამოვიდა. როგორი არის პიროვნება, რომელიც ჩაიფიქრა ჩემმა მაყურებელმა, როგორი არის პიროვნება, რომელიც ჩაიფიქრა ჩემმა მაყურებელმა, როგორი არის. ეს პიროვნება შესაძლოა იყოს, შესაძლოა იყოს წყლის სტიქის წარმომადგენელი, ან პიროვნება, რომელსაც რაღაც მიდრეკილებები შეიძლება ქონდეს, რაღაც მიჯაჭვულობები შეიძლება ქონდეს, როგორც ალკოჰოლთან შესაძლოა, რაღაცა არაჯანსაღ ნივთიერებებთან შესაძლოა, ანუ ისეთი არკანები ამოვიდა, რომ შესაძლოა სექსთანაც ქონდეს მიჯაჭვულობები, მოკლედ რაღაცა შინაგანი ქარტეხილები და ომები ქონდეს საკუთარ თავთან ამ პიროვნებას, რაღაც თვითონ არ იცოდეს რა უნდა ცხოვრებისგან და იყოს გაურკვევლობაში, გაორებული და ეცმაკი ადამიანი მოკლედ. კიდე როგორია. თვითკმაყოფილი, აქეთ რო დაარიგებს ჭკუას ფას, თუმცა თვითონ არ იცის როგორ იპოვოს ამ თუ იმ სიტუაციიდან გამოსავალი.
თუ ასეთი პიროვნებაა და თუ თქვენ ესეთი პიროვნება ბრძანდებით, როგორც აღწერე, შეგიძლიათ განაგრძოთ ვიდეოს ყურება. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? რას ფიქრობს? თქვენ მისთვის თქვენ ხართ თვითკმარი, ძლიერი, შემდგარი, რეალიზებული ადამიანი, რომელიც აბალანსებთ სულიერ და მატერიალურს, მისი წარმოდგენით თითქოს რაღაცა არ გაინტერესებთ არავინ და არაფერი, მიდიხართ თქვენი გზით, რაღაც შესაძლოა მისი წარმოდგენით რაღაც ილუზიებშიც ცხოვრობდეთ. კიდე ამ წუთას წარმოიდგინეთ, ხომ ქალბატონი ბრძანდებით, მაგრამ მისი წარმოდგენით, თქვენ მიუხედავად იმისა, რომ მე ხლა ხართ ძალიან სევდიანი, გულჩათხრობილი და თითქოს ცხოვრებაზე ხელშაქნეული, მიუხედავად ამისა, ის მაინც ფიქრობს, რომ თქვენ მასზე ძლიერი ხართ. თქვენ იმპერატორ ქალად კი არა, მის წარმოდგენებში, ფიქრებში ამოხვედით, როგორც იმპერატორი, ანუ მამაკაცის ენერგიებში, რომელიც ამ ურთიერთობაზე შეიძლება ინიციატივას თვითონ იღებდა, თვითონ აქტიურებდა, რაღაცა ისეთი ძლიერ ადამიანად აღგიქვავთ ძალიან. ძალაუფლების მოყვარულად შესაძლოა ცდილობა გქონდათ, რომ ამ ურთიერთობაზე მოგეპოვებინათ ძალაუფლება, შესაძლოა ამ ურთიერთობაში თქვენ იყავით ლიდერი. რას გრძნობს? ფიქრობს, რომ ხართ ძალიან ძლიერი, მაგრამ გულჩათხრობილი ადამიანი, დიდი ცხოვრებისეული გამოცდილებით. გრძნობით. გრძნობით კი უმაღლესი არკანები ამოვიდა, ორი უმაღლესი არკანი ამოვიდა. გრძნობით ფიქრობს, რომ შესაძლოა ესე არ იცოდეს, ახლა კარმული კავშირია თუ არა, მაგრამ გრძნობს, რომ თქვენი შეხვედრა უბრალოდ ისე არ მომხდარა, რაღაც ზებუნებრივი ძალების, უმაღლესი ძალების ჩარევით მოხდა, რაღაც განგებამ შეგახვედრათ ერთმანეთს, სამყარომ შეგახვედრათ ერთმანეთს. და ეს არის საბედისწერო შეხვედრა და კიდევ გრძნობა. გრძნობას არ მიჩვენებს. შესაძლოა ძალიან კარგად მალავს ეხლა ამ გრძნობებს. ეხლა დისტანცირებულია ეს ადამიანი, როგორც ფიზიკურად, ისე მენტალურად, ემოციურად ამ ურთიერთობისგან. რაღაცა განმარტოვებულია, თითქოს ხელფეხშეკრულია. თulis რომ ეს ურთიერთობა ამ ურთიერთობას ის სიხარული აღარ მოაქვს, რაც ქონდა, მაგრამ მისთვის თქვენ ხართ საოცნებო ქალი, ვარსკვლავი, რომელთანაც შორეულ პერსპექტივაში უფრო განიხილავს ურთიერთობას. გრძნობა დამანახა. ვნება უფრო ამოვიდა, გრძნობაც ამოვიდა, ვნებაც ამოვიდა, რომ სერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას, მაგრამ ამ ეტაპზე არა, ამ ეტაპზე მიმართავს რაღაცა მანიპულაციებს, რაღაც თაღლითურ ქმედებებს, მაგრამ ის თulis, რომ თქვენ ხართ ცეცხლოვანი, განსაკუთრებული, ქარიზმატული, მომხიბლელი, მიმზიდველი ქალბატონი, რომელიც ნებისმიერ სივრცეში სადაც არ უნდა შევიდეს,
შეუძლია ყურადღების მიპყრობა თავისი ქარიზმით, თავისი შინაგანი ენერგიის წყალობით და მოქმედება. უახლოეს ერთი თვის განმავლობაში. მოქმედება ჩანს მეგობრებო, რადგანაც გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ ადამიანს გახსენდება ის წარსული, ერთად გატარებული დრო, ბედნიერება, საუბრები, თავისი პენტაკლების დედოფალი, რომელიც მიწაზე მყარად დგას, ანუ არის ნაყოფიერი, დაბალანსებული, აქვს სულიერი და მატერიალური კეთილდღეობა. ქალი, რომელიც ამ წუთას ისე გაძლიერდა, რომ მარტივად შეუძლია საკუთარი თავის და საკუთარი საზღვრების დაცვა, მოენატრება ერთად გატარებული დრო, ზეიმი, საუბრები, დროს ტარება და აუცილებლად გამოჩნდება, რადგანაც ის თქვენ განგიხილავთ სერიოზულად, როგორც პენტაკლების დედოფალს.